იქით უბეს უკეთ ეს გადახდები იქ ჩავარდება კიდე ბატონ ზავი დიდი მოკითხვა დიდი სიყვარული გენერალთანდებული სიხარული და სიყვარული მოგიშალოთ გუნდის და ოთში შეიძლება შევხვდეთ. ოთში ვიდივართ ჩვენ. ასენთან მოთანერისთვის. მისა დიდი მადლობა გიქნათ. ყველა მეტისთვის, რასაც ჩვენ და ჩვენ ნამდვილად ჩვენ აქედან უკერავთ ასული კარგი. ქართულად ისევე მეხვედრე, ისევე აზროვნებ, როგორც ამიტაზე გამოდებული ნამდვილი კარჩევი კარგადი. მე მიგაცენ მოლამაშე მეგვის დროს ქართველი კაცი მოსაცია დაყვა იმ არემარეზე სადაც თათარი კაცი ცხოვრობდა ამდა ებრაელი ცხოვრობდა იმ ერს რომელსაც თამარი ყავდა უსაფრთხოესი უკეთესობილესი იმ ერს რომელსაც ოღონდ უბრალოდ გაღავართ სამედიმა დროს ქვეყნამ სიმფორმირო შუმანეთა კავშირი ცოდვებას იქ დისტრაქტორებზე პროტესტებოდა მომრავი ჟურნალისტები სხვადასხვა. კაშონგამოს სახელოვანი პოეტი იაკობ ჩიპაშვილი, რომელიც ქართული პოეტებმა საქართველოს განათლებით რომ ნამდვილად შეიძლება იამოხდეს საქართველო, რომელიც ქართულად წერს საქართველოს, კოლეგა ფიშმალიან პოეტ, რადიოს და ტელევიზიის სახელმწიფო სამმართველოს, ფოლკლორისა და მუსიკალური გამოყენების განგე, პატრონი იოელ ვეკელი, იმიტომ რომ ალბათ ისტორიაში
salute anche umani, imperdibilità cardiaca, prodotto per il tauri, i seri sperana, avrà poi quella dell'artista per perci, parliamo per la stessa. Da
აი ჩვენ ხედავთ დღეს ამის შემდეგ საერთოდ უკვე გაიგო სასუბნელი პრობლემას გაფართოვდება რომელსაც აიგება ახლაც აი ჩვენი შვილებისა შემოვალის მომავალი იგივე ფართო საქმეა მეორება უნდა მადლობა. Ჩვენ ეკონომიკას ესე იგი ამოწერს ზიანს.
ale se tie pate pričalo bez vato ni šota, pato ni jezdajani. Čer bude na vato do trome ti kate sija, domeni ovanina, dala, peroni, terigacija. Ali sve tane kad voli sa obro, vino da je posve strome ti kate, domeni ti kate zove to, kala kaške noši, izdajani sami stoši. Mi je kak i odini matuma, instrument, Zároveň už výzdu odpravnováme, da chceli nádherně s roce vrbu, že ak vrbu, roce polovné čarní kod, která je odděnita, která je vyvíkla. Je tady celé lepší. Jím si hlavu se, jím si potřebu se, domenit odděl si se do lidé, a je chlavu výzdeno, pozdravo se okuně a tady černěte. Vnitě parodě, da zakatelo orkestrení, Jo. Against whom? Who was the
have five here. These gentlemen. And if you like, or see, what's the opposite of